ბადნოგია საქართველოსთვის დღეს მნიშვნელოვანი დღე არის ევროპარლამენტმა კენჭი უყარა და ხმა მისცა საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი, გამარჯობა საქართველოსი, თუმცა ამასთანავე არის ალბათ გარკვეული პასუხისმგებლობები. ერთ სიტყვით, როგორ ხედავთ საქართველოს მომავალს ახლა უკვე ვიზა ლიბერალიზაციის პირობებში? Ну, политикура тес, რა თქმა უნდა, უდაოდ წინგადადგმული ნაბიჯია. Ано ჩვენ ეს თუნდაც იმის დადასტურებაა, რომ ჩვენ ამ გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე არ ვართ ერთ ადგილზე გაჩერებულები და, ну, წინ მივიწევთ გარკვეულ წილად და ევროპაც თითქოს, ну, ნელა, მაგრამ მაინც აღებს კარებს, ესე რომ ვთქვათ, ამ მიმართულებით. Да, намდვილად სასიხარულოა რა და მისასალმებელია, ხო? ეხა უბრალოდ ისევე როგორც ნებისმიერ სიკეთეს მოყვება ინსტრუქცია. ანუ პირველი ეტაპი, ანუ ჩვენ რაღაცა კარგი მოვიპოვეთ, ეხა ხელისუფლების მოვალეობაა, რომ აი ამ პერიოდში სანამ რეალურად გაიხსნება ეს კარები, ხო? და ეს მოხდება ალბათ ჩვენ ახევა რო თვეში ამ პერიოდში ინსტრუქცია დაწერონ და მოსახლეობას გააცნო, რაც ნიშნავს ვიზა ლიბერალიზაცია, რომ არ მოხდეს ის, რაც ამ ქვეყანაში ძალიან ხშირად ხდება, რომ რაღაც ძალიან დიდი იმედები ჩდება სწრაფი კეთილდღეობის და რაღაც ესე რომ ვთქვათ, იმის ფასეულობათა სისტემის ესე აღსრულების და რეალურად რაღაცა ისე არ მიდის და დიდი იმედგაცრუება ეწება საზოგადოებას, ხო? და აი ეს ინსტრუქტირების ეტაპი არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რომ ეს ყველაფერი წყალში არ გადაიყაროს. ანუ პირველ რიგში ადამიანებს უნდა ეხსნათ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია არ ეხება მუშაობის უფლებას. ანუ მექანიკურად არც ჩვენ წავალთ ევროპაში და იქ ვერ ვიპოვით ამ სიკეთეებს და ვერც ევროპა მოვა საქართველოში და ვერ მოიტანს ამას ყველაფერს. ანუ ის პრობლემები, რაც საქართველოში დგას დღეს, ისევ დღის წესრიგშია და ამით ავტომატურად არ დაიწყება რაღაც იბერიის გაბწყინება, როგორც სამწუხაროდ ბევრი ელოდება, ხო? ვიზა ლიბერალიზაცია ეხება მხოლოდ ტურიზმს ევროპაში და ისიც ძალიან შეზღუდული პერიოდით, ნუ 180 დღეში, 90 დღის განმავლობაში. როგორც კი თუნდაც 1 საათით ადამიანი ამას დაარღვევს, ის ავტომატურად ითვლება არალეგალად. და რაც თავარია, საქართველოს წინა პერიოდისგან განსხვავებით უჩდება ვალდებულება ამ ადამიანების დეპორტაციის უზრუნველყოფით, ხო? მათ შორის მატერიალური უზრუნველყოფითაც, რაც დამატებით თვითია ბუნებრივია და ამიტომ მოქალაქეებმა, რომლებიც აი გამოიყენებენ ამ უვიზო მიმოსვლას ევროპაში, კარგად უნდა იცოდნენ, რომ 90 დღის შემდეგ ისინი ფაქტობრივად კანონს მიღმა აღმოჩნდებიან. იმ შემთხვევაში თუ დაარღვევენ ამ სავიზო რეჟიმს. რა თქმა უნდა, და აქ ორი პრობლემაა, ხო? არა, ეს არ იქნება მხოლოდ მათი პრობლემა, ეს გახდება სახელმწიფოებრივი პრობლემაც, იმიტომ რომ თუ ესეთი ფაქტების რაოდენობა რაღაც კრიტიკულ ზღვარსაც და, ну, მოიხსენებათ, რომ ევროპაში ფაქტობრივად მიღებულია სწრაფი შეჩერების მექანიზმი და აი ეს ვიზა ლიბერალიზაციის სიკეთეც საპნის პუშტივით გასკდება ამ შემთხვევაში. ეს ყველაფერი, მე ვფიქრობ, ხელისუფლებამ ამ პერიოდში კარგად უნდა აუხსნას საზოგადოებას, სხვადასხვა საშუალებებით, ხო, ამის არსებობს იგივე საზოგადოებრივი მაუწყებელი, სხვა დარჩენი მედიას თუ ჩაერთვება ამაში ყველაფერში, იგივე აეროპორტებში ალბათ უნდა რიგდებოდეს შესაბამისი სამახსოვროები, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რას უკავშირდება ეს ყველაფერი და ამავდროულად და ამავდროულად. აი ეს თვითონ ამ კამპანიის გააზრება ეხა საჭირო, რომ არც ხა ძალიან სკეპტიციში არ გადავიჭრათ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გადაჭარბებული ოპტიმიზმიც, რომ რაღაცნაირად იყოს შედარებით, ну, ტემპერატურამ რო დაიწიოს, ხო, ამ ემოციურმა, თორემ ჩვენ შეიძლება მივიღოთ იმაზე ძიმე სურათი, ვიდრე დღემდე ქონდა. იმიტომ რომ იგივე რეადმისიის ხელშეკრულება რას ნიშნავს, ხო? ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გაგვიჩდება კონკრეტული ვალდებულებები, რაც ადრე არ ქონდა ესეთ შემთხვევებში ამ ადამიანების გამოყვანის იმ ქვეყნებიდან და ამა თუ მასობრივი სახე მიიღო, ხო, ну ეს ძალიან პრობლემატური იქნება. აი იგივე ისრაელის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო, როდესაც ისრაელმა უვიზო რეჟიმი დააწესა საქართველოსთან, რაღაც პერიოდის შემდეგ იძულებული გახდა ისრაელი რომ გამოეცხადებინა, რომ საქართველოდან ტოლვილებს, ანუ ტოლვილების სტატუსის მინიჭება საერთო აღრევის აღარ მოეხდინა. რატომ გააკეთა ეს? იმიტომ რომ იყენებდნენ ამ უვიზო რეჟიმს, ჩადიოდნენ და მეერე ცდილობდნენ რომ მიიღოთ ტოლვილის სტატუსი.
როდესაც ქვეყანასთან გაქვს ვიზო მიმოსვლა, ხო, ტოლვილ სტატუსის მიღება რაღაც აბსურდს მსგავსება თავისთავად, ხო? თუ უვიზოდ დადიხარ, ტოლვილი რა შემთხვევაშია, თუ რაღაც გდევნიან, ან კიდე რაღაცა უბედურება ხდება იმ ქვეყანაში. და შესაბამისად მე ვფიქრობ ევროკავშირიც დაახლოებით იგივე ზომას გამოიყენებს, ანუ ტოლვილი სტატუსის მიღების მცდელობები იქნება აღკვეთილი. და ეს რთულები გაჩნდება. ეხა განსაკუთრებით რთულია დღეს იმ ადამიანების მდგომარეობა, რომლებიც უკვე მუშაობენ, არალეგალურ მდგომარეობაში არიან და მუშაობენ ევროპაში, იმიტომ რომ მათი დეპორტაცია ეხა ძალიან გაადვილდება ამ ახალ რეალობებში და რა ტიპის სოციალურ პრობლემატიკას დაუკავშირდება ეს ყველაფერი, ჯერჯერობით ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ უბრალოდ არ არსებობს სტატისტიკა შესაბამის. Ну, მე მაინც იმედი მაქვს, რომ აქ პოზიტივი მეტი იქნება, ვიდრე ნეგატივი. მე მაქვს სოციალურ ჭრილში საუბარი, ხო? ეხლა პოლიტიკურად ეს ყველა შემთხვევაში პოზიტივია, მაგრამ აი სოციალურ რისკებთან დაკავშირებით მეტი სიკეთე გამოგვივა თუ მეტი მინუსი, ეს კიდევ საკითხავია, ხო? ევროპაში მოგზაურობა საკმაოდ ძვირია, ეს კარგად გესმის და ბუნებრივია ამ სიკეთეს, ну გამოიყენებს ჩვენი მოსახლეობის 10%, რომელიც ისიაც იყენებდა ამას, უბრალოდ ადრე ვიზის აღება ჭირდებოდა და ეხა აღარ ჭირდება, 90%-ს ეხა იმის საშუალება, რომ ბილეთი აიღოს და კიდე იცხოვროს და ტურისტული მოგზაურობა მოხდელობაში ბუნებრივია, ამის საშუალება არ აქვს. ამის საშუალება კი არა, ზოგჯერ თავის საკუთარ სოფელში წაასრული ფული არ აქვს ამ ხალხს, ხო? ასე რომ აი ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გადავიყვანოთ აი ემოციების სფეროდან ეხა რაციონალურ სფეროში, ხო? აი ნიშნობის პერიოდი და ეს ნიშნობა, ну, ჩემი აი ფიგურალური გაგებით, ხო? ნიშნობის პერიოდი არის რომანტიკული პერიოდი. აი ქორწილი უკვე რაციონალურია, იმიტომ რომ ქორწილისთვის უკვე ემზადები, რაღაცას იქეს უფრას ამზადებ, იქ ბიჯაქს იკერავ. და რეალური ნაბიჯი იქნება უკვე. თუ ესე კბილები, სტომატოლოგიური პრობლემები გამას აგვარებ, რო რაღაცნაირად ისა და ჩვენ გვაქვს ეს პრობლემები, ხო, ეხლა რა დასამალია, ხო? პირიც კი არა გვაქვს დასაბანი დაბანილი ევროპის შესაბამის. პირობითი პირის დაბანაზე ვსაუბრობ ეხლა და არა პირდაპირი. პირდაპირი გაგები, თუმცა პირდაპირი გაგებითაც ძალიან ვერს აქვს ხოლმე დილას პირი დასაბანი, ხო? ასე რომ აი ეს პრობლემატიკა, ეხა ხელისუფლება ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს და ეს ისე უნდა იმოქმედოს როგორც სტრატეგიულად, ასევე ტაქტიკურად, რომ ეს დიდი იმედები არ გადაიზარდოს დიდი იმედგაცრუებაში და ისევ საბოლოო ჯამში ბუმერანგივით თავში არ მოხვდეს ხელისუფლებას, რომელიც ეხა ესე რომ ვთქვათ, ძალიან ამაყობს ამ ყველაფრით. ამ ყველაფრით და ნუ მეც მსიამოვნებს, როდესაც ისინი გახარებულები არიან რაღაცა მათი ხელისუფლების ყოფნის პერიოდში, თუნდაც რაღაცა მოხდა ისეთი, რაც ნამდვილად ყოველას უხარია. ხო და მე ხო მოწონთ ახლა თავისთავად. აი ესე მოიქცენ ხოლმე, რაც შეიძლება ხშირად. ამ შემთხვევაში პოლიტიკური პერსპექტივები, პოლიტიკური სიკეთე რა იქნება ქვეყნისთვის? Ну, политикури сикете არის ის, რომ ჩვენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით იმ გაცხადებული სტრატეგიული კურსის მიმართულებით, რაც, ну, ეხა ამ ხელისუფლების გამოცხადებული არ არის, ხო? ეხა შევარნაძის პერიოდიდან უკვე ფაქტობრივად გაცხადებული კურსი ჩვენი იყო. ევროპისკენ მიმავალი. Ну, შესაბამისად, ეს არის პოლიტიკური დივიდენდი. მთავარია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ღირსეულები ვართ, ხო? კარებს რო აღებ, ეხა სანამ დისტანციაზე ხარ, ადამიანები ისე კარგად ვერ ხედავენ და ვერ გაკვირდებიან მაინც და შეიძლება აქვთ ილუზია, რომ შენ ხარ უკეთესი, ხო? ანუ დისტანციაზე ყოფნა ყოველთვის ცუდი კი არ არის, ზოგჯერ კარგიც არის, იმიტომ რომ დისტანციაზე შეიძლება უკეთესად ჩანდე, ვიდრე სინამდვილეში ხარ. როდესაც ახლოს მიდიხარ, შეიძლება მერე იმათ ერთის ხრივ შეიძლება პოზიტიური განცდები გაუძლიერდეთ და თქვა რომ ესენი კიდე უკეთესები ყოფილა ვიდრე ჩვენ გეგონა, შეიძლება პირიქით ნეგატივი გაეგვიწოთ, თუ პირი არ დავიბანეთ კიდე ერთხელ გავნეულე. ბოდნოგია, ევროინტეგრაცია, ევროკავშირისკენ ნაბიჯის გადადგმა გულისხმობს გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილებას, მათ შორის იგივე ადამიანის უფლებათა დაცვა. ამ ეტაპზე პარლამენტი მუშაობს ახალ კანონპროექტზე, რომელიც გულისხმობს ფარული მოსმენების და ფარული მიყურადების შესახებ ახალი სტრუქტურის შექმნას. ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანოები აცხადებენ, რომ ეს სტრუქტურა იმ პირობებში, როგორც უნდა შეიქმნას, ვერ იქნება დამოუკიდებელი და ვერ იქნება დაცული ადამიანის უფლებები. თქვენ როგორ უყურებთ ამ კანონპროექტს?
Ну, ра, მე რჩება შთაბეჭდილება, რომ ხელისუფლება იმას კი არ ცდილობს, რომ აღასრულო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც ასახათ თქვა, რომ ეს ინსტიტუტი უნდა იყოს დამოუკიდებელი რაღაც გავლენებისკენ, ხო? არამედ ცდილობს, რომ რაღაც გვერდი აუაროს ამ გადაწყვეტილებას, ანუ მოძებნოს ისეთი ფორმალური გადაწყვეტილება, რომლითაც ერთის მხრივ შეინარჩუნებს ამ ინსტიტუტზე კონტროლს და მეორეს მხრივ ფორმალურად აღასრულებს საკონსტიტუციო სასამართლოს მოთხოვნას. სხვა ესეთი განცდა ჩდება და ეს არის, ну, ჩემი აზრით საკმაოდ ლოგიკური განცდა, იმიტომ რომ როდესაც კი ბატონო ერთის მხრივ ამბობენ, რომ საგამოძიებო სისტემიდან გამოყავს ეს ყველაფერი, ცალკე ინსტიტუცია აკეთებთ, მაგრამ ვქმნით, მაგრამ პრემიერ-მინისტრი დანიშნავს ამ CP-ს, ესე რომ ვთქვათ, ხელმძღვანელს, ხო? ანუ შეიძლება ასე ვთქვათ, ну, მოსმენების, უკანონო მოსმენების, სავარაუდო მოსმენებს აქვს ორი მხარე. ერთი არის ოპერატიული მუშაობისთვის, ну, ან კრიმინალი, ან სხვა ტიპის, ესე რომ ვთქვათ, უსაფრთხოების საკითხები. სადაც შეიძლება აი ამ გადაადგილებაში იყოს გარკვეული ლოგიკა, ხო? და ლოგიკა მდგომარეობს იმაში, რომ აი ესეთი ესე რომ ვთქვათ, კომერციული ან კრიმინალურ უკანონო მოსმენების პრევენციას ეს გააძლიერებს, იმიტომ რომ ქვედა დონეებზე გადაწყვეტილებები შეიძლება გართულდეს. აი ოპერატიული მუშაკების დონეზე, ხო, რომ აი მას მოусმინოთ და მას მოусმინოთ. შეიძლება გაუჩნდეთ ცირთულეები, მაგრამ როგორც პოლიტიკური მოსმენების პრევენცია ეს ვერანაირად ვერ გამოდგება, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი არის პოლიტიკური ფიგურა, არის კონკრეტული პოლიტიკური ძალის ლიდერი და შესაბამისად თეორიულად მას აქვს პოლიტიკური მოსმენების ამ პოლიტიკურ ძალს, პოლიტიკური მოსმენების ინტერესი და უკვე აქ შევდივართ ინტერესთა კონფლიქტში. ანუ თუ აი ეს, რასაც გვთავაზობს ახლა ხელისუფლება, გარკვეულ წილად გააძლიერებს კონტროლს საყოფაცხოვრებო მოსმენებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ მოსმენებთან დაკავშირებით, ეს ვერაფერს, ეს მათი გადაჯგუფება ვერაფერს ვერ აკეთებს, არა თუ ვერაფერს ვერ აკეთებს, პირიქით, უფრო სისტემურს და უფრო სახიფათოს ხდეს, ვიდრე დღემდე იყო. ეხლა თუ ხელისუფლება, კი ბატონო, ეს გავაკეთოთ, მაგრამ თუ დამატებითი დაცვის მექანიზმებზეც ვიფიქრებთ, ხო? კი ბატონო, შეიქმნა ახალი ინსტიტუტი პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში, მაგრამ აქ არის უკვე ვარიანტები, რომ მას არ კონდეს ექსკლუზიური გასაღები მოსმენების შემთხვევაში. პროცედურა როგორია, ხო? პროცედურა არის ესეთი, რომ მიდის საგამოძიებო უწყება, იღებს სასამართლოს გადაწყვეტილებას და ამის ბაზაზე ხდება ყველაფერი, ხო? ანუ ისევ თუ ჩვენ ვიმსჯელებთ იმაზე, რომ იყოს ეგრეთ წოდებული ორი გასაღების თემაზე და გავითვალისწინებთ იგივე ევროპულ და დასავლურ გამოცდილებას, ხო, სადაც ერთი გასაღები, ორი გასაღებიდან ერთი არის თვითონ ოპერატორების ხელში, ანუ მობილური ოპერატორების ხელში, ან სატელეკომუნიკაციო პროვაიდერების ხელში და მეორე გასაღები, ესე რომ ვთქვათ, იყოს ამ ინსტიტუტის ხელში, ეს არის გარკვეული დაცვა. ან არის მეორე ვარიანტი, ხო, რომ მეორე გასაღები იყოს საკუთრივ მოსამართლის ხელში, ხო? ანუ ფაქტობრივად მოსამართლე, რომელსაც გამოაქვს გადაწყვეტილება აი ამ განაცხადთან ერთად, ხო, გადაწყვეტილება მას უქონდეს გასაღები და მასთან ერთად მოხდეს, ესე რომ ვთქვათ, ამა თუ იმ პირის ჩართვა, ხო? მით უმეტეს, რომ მოსამართლე ისედაც მონაწილეობს ამ პროცესში და ისედაც ინფორმირებულია, ხო? თუ ყველაფერი კანონიერად მიმდინარეობს. ასე რომ თუ მსჯელობა გაგრძელდება და ამით ამაზე არ დამთავრდება, რასაც დღეს გვთავაზობენ, ну კიდე შეიძლება დაუშვათ აქ რაღაც ის იმედი კონდეს და თუ ამით ჩაკეტეს ყველაფერი და ისაუბრეს იმაზე, რომ თვითონ ამ ინსტიტუტში მოხდება ყველაფერი და ერთი გასაღები იქნება, ხო, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ იმის განცდა, რომ რაღაცა შეიცვალა ვერ გაგვიჩნდება. ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მიმდინარე კვირაში იყო საუბარი, ეს არის ეკონომიკური თავისუფლების ქარტიის გადახედვის საკითხი, რომლის ინიციატივითაც ერთ-ერთი ფრაქციის ლიდერი, პარლამენტარი გია ჟოჟოლიანი გამოვიდა. უმრავლესობა აცხადებს, რომ ისინი არ იზიარებენ ამ მოსაზრებას, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ესეთი პერსონალური მოსაზრება, მაგრამ მაინც იმ შემთხვევაში, მაგალითად, თუ დადგა ეს საკითხი, თქვენ როგორ უყურებთ ეკონომიკური თავისუფლების ქარტიის გადახედვას? მე ხა ტაბუირებული თემების არ მჯერა საერთოდ, ხო? ეს არის ინიციატივა სამშელო, ხა აქ რო ჩვენ ვაპირებთ, ან ჩვენ არ ვაპირებთ და ჩვენ რაღაც ვაპროტესტებთ, ხო? ესე არ შეიძლება მსჯელობა, არგუმენტირებული მსჯელობა უნდა იყოს. ინიციატივა ტაბუირებული თემები ქვეყანაში არ უნდა არსებობდეს, ხო? მე ვფიქრობ, რომ ჟორჟორლიანის ინიციატივა ყოველ შემთხვევაში იმსახურებს გარკვეულ მსჯელობას ამ თემას, დისკუსიას.
იმ სახით როგორც ის გთავაზობ შეიძლება ეს არც იყოს მისაღები, ანუ უბრალოდ მოხსნა ამ შეზღუდვის არ არის სწორი, მაგრამ მეორეს მხრივ იმ ფორმით რა ფორმითაც ეს კონსტიტუციაშია დაფიქსირებული, ჩემი აზრით ართმევს მანევრის საშუალებას ხელისუფლებას, იმიტომ რომ თვითონ გადასახადი ხო არ არის ერთი გადასახადები, ჩვენ გვაქვს მრავალი გადასახადი. ეკონომიკური ტაქტიკის თვალსაზრისით შეიძლება ქვეყანას ჭირდებოდეს რაღაც ეტაპზე რაღაც ანუ გადასახადებს შორის კომბინირება, რაღაც გაზრდა, მაგრამ რაღაცის შემცირება, ანუ ეს საგასახადო სტრატეგიიდან და ტაქტიკიდან გამომდინარე. მეორე ეტაპზე შეიძლება, ანუ მე ვამბობ იმას, რომ შიგნით საგადასახადო სისტემაში მანევრირების საშუალება ხელისუფლებას უნდა დაუტოვოთ. და ამა შეიძლება ჭირდებოდეს რაღაც გადასახადის გაზრდა, რაც დაკომპენსირდება დაუშვათ სხვა გადასახადის კლებით. სხვა გადასახადის კლებით. ჩვენ შეგვიძლია კონსტიტუციაში გვეწეროს არა ის, რომ არც ერთი გადასახადის გაზრდა არ შეიძლება. შეიძლება ჩავწეროთ ესე, რომ ჯამურად გადასახადების საერთო მოცულობა არ უნდა აჭარბებდეს დაუშვათ შემოსავლების ამდენ პროცენტს. და შიგნით უკვე მანევრირების საშუალება ხელისუფლებას უნდა დაუტოვოთ. აი იგივე მაგალითს მოვიყვან, როდესაც ეხა ეს გაატარეს ეს რეფორმა ხელისუფლებამ, რომ მოგების გადასახადი რეინვესტირების ფარგლებში გააუქმეს, მათ მოუწიათ, ესე რომ მათ ეხა უწევთ ამის ძალიან ძიმე მენეჯმენტი, იმიტომ რომ ეხა რა არის რეინვესტირება, რა არ არის, ანუ ეს მუდმივი კონტროლის ქვეშ უნდა კონდეს და ამან გამოიწვია ძალიან ბევრი კანონქვემდებარე აქტების შექმნა, რაღაც ხარჯების სტრუქტურის გადახედვა და ამავდროულად ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რატომ მოხდა? მოხდა იმის გამო, რომ საკონსტიტუციაში იყო ეს შეზღუდვა. მათ შეეძლოთ ბევრად უფრო მარტივად გაეკეთებინათ იგივე, რაც მენეჯმენტში იქნებოდა ძალიან ადვილი. და გეტყვით რაც გულისხმობ, ხო? მათ შეეძლოთ უბრალოდ მოგების გადასახადი გაეუქმებინათ და დივიდენდის გადასახადი გაეზარდათ შესაბამისად. რითაც ფაქტობრივად ის ამოცანები, რაც ქონდა ხელისუფლებას, იქნებოდა შესრულებული და მენეჯმენტში იქნებოდა ძალიან ადვილი. დივიდენდზე გადასახადით გაეხადათ დაუშვათ იგივე 20% და მოგების გადასახადი გაეუქმებინათ, ანუ დივიდენდში გადაეტანათ. ამით მეწარმეს ექნებოდა სტიმული, რომ ეკონომიკაში ჩაეტოვებინა ფული და მუთაქაში არ წაეღო, იმიტომ რომ მუთაქაში წაღების შემთხვევაში ის დაიბეგრებოდა როგორც დღევანდელი საშემოსავლო გადასახადით, ასევე დაკომპენსირდებოდა ის 15% მოგების გადასახადის, ხო? ეს იქნებოდა სწორი და ჯანსაღი გადაწყვეტილება, მაგრამ კონსტიტუციაში ამ შეზღუდვამ ფაქტობრივად აი ეს შეზღუდვა ხელისუფლებას არ დაუტოვა და აი ეს დიდი რაღაცა უაზრო კონსტრუქცია მოაფიქრებინა საბოლოო ჯამში, რაც რისი ესე რომ ვთქვათ მენეჯმენტი და მართვა არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ან ისეთი სახით მართვა ხდება, რომ აღარავის აღარ უნდა უკვე რა, იმიტომ რომ ახლა შემოიღეს ყოველთვიური დეკლარირება მოგების და ამავდროულად, ნუ ისეთი რაღაცები მიიღეს, ხო, რომ აღარავის ხალისი აღარა აქვს ამ ნორმის გამოყენების. ამად ვერ იმუშავა? არა, თუ ვერ იმუშავა, ანუ ის იყო კონსტიტუციური შეზღუდვებით განპირობებული, ანუ აი ამ ქარტიით განპირობებული. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია, რომ ხელისუფლება ნუ იმ და არის იმდენ ჩვენი, რომ ამას ხვდება, ხო, შეიძლება ვერ ხვდებიან და ეხლა ჩვენი ეთერიდან ისმენენ, ხო, რომ უკეთესად შეეძლოთ ამის გაკეთება. მაგრამ ნუ აი ეს არის, ხო, ეხლა საერთოდ მათი ეს ეკონომიკური ინიციატივები როგორც ვაკვირდები, ხო, რაღაცა ისეთ ნახევრად მშობიარობის, ანუ ეს რაღაცა ისეთი ფსევდო მშობიარობის ის არის, ხო, ესეთი ვისიც არსებობს, ხო, იმაში მედიცინაში, რომ ფსევდო მშობიარობა როდესაც იბერები, მაგრამ სინამდვილეში არაფერს არ ელოდები რეალურად, ხო? აი ესეთ პოზიციაში მოვიდნენ ყველა ინიციატივას და აი იგივე გალერების ისავებოთ, ხო? ფაქტობრივად მომხმარებლისგან მოთხოვნა არ არის, ხო? ხელისუფლებას ჰქონდა მოლოდინი რაღაც აჟიოტაჟი დაიწყება და აფერე აჟიოტაჟი არ მიდის. ანუ ადამიანები ფიქრობენ, იქ ეჭობენ და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გალერების პროგრამა ამ ეტაპისთვის ჩაშლის პირას არის. ეკონომიკური თავისუფლების ქარტის გადახედვის შემთხვევაში საინვესტიციო გარემოზე ეს იქონიებს თუ არა რაიმე გავლენას? არა, თუ იმ სახით მოხდა, რაც მე ვთქვი, მაშინ აბსოლუტურად არავითარს. პირიქით, შეიძლება უფრო საინტერესოც გახდეს. თუ იმ სახით, თუ ჩვენ ვიტყვით არა ის, რომ მხოლოდ ერთი გადასახადი გაზრდა არ შემიძლია, არამედ მთლიანად ჯამურად არ ზრდი, ხო, მეწარმეს რა მნიშვნელობა აქვს ახლა? იმის თავარია ჯამურად რამდენი რაოდენობის გადასახადს იღდის, თორე ახლა აგამეზარდა და იქ შემიძლია და ამით ახლა პრობლემა არავითარია. და ისედაც ახლა გადაჭარბებულია ამ ნორმაზე აპელირება. ახლა ეს ნორმა რო შევიდა რა, ინვესტიცია მოიმატა, მაშინ და გარმომომატია.
ეს ნორმა არ არის თავარი და თავარი სტიმული ინვესტორისთვის. კიდევ ერთხელ ინვესტორისთვის სულ სხვა რაღაც ინვესტორს სულ სხვა რაღაც აწუხებს და სხვაგან უნდა ეძებოთ პრობლემა და არა კონსტიტუციაში ესე წერება თუ არა.